დილა, მშვიდობისა მოგესალმებით. მე გახლავართ მასაჟის სპეციალისტი ლელა ლელუაშვილი. ხშირად დასმული კითხვებია, რა უნდა გავაკეთოთ პროცედურის შემდეგ. რა არის ჩვენთვის საჭირო და სასარგებლო. მინდა გითხრათ, რომ მასაჟის შემდეგ საუკეთესოა, რომ მიიღოთ წყალი. აუცილებელიც კი. უნდა მიიღოთ აუცილებლად სითხის სახით წყალი. არანაირი ყავა, არანაირი წვენი, არანაირი არაფერი. ჩემი რჩევა იქნება, როცა იკეთებთ პროცედურებს და როცა გაიკეთებთ პროცედურას, მიიღოთ წყალი აუცილებლად, იმიტომ რომ მასაჟის შემდეგ უკვე შარდის სახით გამოედინება გარეთ ტოქსინი და შლაკები. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი. ბედნიერ დღეს გისურვებთ.